საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად და ამას მოწმობს პრაქტიკული შედეგები, რომელიც გვაქვს და ეს არ არის თვით შეფასება, არამედ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების შეფასება. თქვენ იცით, რომ სულ რაღაც ორი კვირის წინ ჩვენ მივიღეთ წერილი ბატონი მატისისგან პრემიერ-მინისტრის სახელზე, სადაც ის სამაგალითოს უწოდებს იმ რეფორმებს, რაც სწორედ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების კუთხით გადაიდგა და ნატოში ინტეგრაციის გზაზე გადაიდგა და ჩვენი პასუხისმგებლობა განსაკუთრებით თითოეული სამხედრო მოსამსახურის და ოჯახის წინაშე გამოიხატება ასევე იმ პირობების გაუმჯობესებაში, რაც მათ სოციალურ პირობებს უკავშირდება. მე ამაზე მინდა აუცილებლად კითხვა, თქო ბანადე პასუხისმგებლობას როცა ვსაუბრობ, გასაგებია უწყების მუშაობა, მაგრამ უწყებაში არიან ადამიანები, მათ შორის ხელმძღვანელ თანამდებობაზე და მათ შორის მინისტრიც, რომლის მისამართი თაც იყო ესეთი ბრალდება კორუფციასთან დაკავშირებით. თქვენ ამას შავი პიარი უწოდეთ. მე ეხლა დრო არ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ყველა ამ საკითხს დეტალურად ჩავუღრმავდეთ, მაგრამ ასეთი კითხვები და დაგეშვათ. შეგიძლიათ გარწმუნებით და დასაფუძვლად თქვათ, რომ დაამტკიცოთ, რომ ეს არის შავი პიარი და არაფერი არ აქვს რეალობასთან ამ ბრალდებებს, კორუფციულ ბრალდებებს გულისხმობ? მე ერთადერთი, როდესაც საჯაროდ გავაკეთე განცხადებები, ვთვლი, რომ ვალდებული ვარ საზოგადოებას და განსაკუთრებით, როგორც თავდაცვის მინისტრმა, ჩემს სამხედროებს აუხსნა თუ რაში მდგომარეობს სიმართლე და ეს სიმართლე ყველა შეუძლია, მათ შორის თქვენს, იხილოთ ჩემს ქონებრივ დეკლარაციაში. თუ რამეა დაუსაბუთებელი, მე მზად ვარ დღესვე გადავდგე, დამისაბუთოს ვინმე რა არის იქ დაუსაბუთებელი. მივიდა ეხლა მიდის მსჯელობა ზოგიერთისგან მოვისმინე იმაზე, რახან იქ ყველაფერი წესრიგშია და ყველაფერი დასაბუთებულია, როგორ მანამდე დაზოგა გარკვეული დანაზოგები. მე ვთქვი, რომ აკადემიურ საქმიანობას შეუძლია ესეც გამოიკვლიონ, ჩემი ბიოგრაფია ამის საფუძველს მაძლევს, თანაც ის, რაც შევიძინე სანამ საჯარო სამსახურში მუშაობას დავიწყებდი, ესე შეუძლია ქრონოლოგიურად ნახონ. ასე რომ მე არავის წინაშე მართლებას არ ვაპირებ, ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია ქონებრივი დეკლარაცია ნახოს, სადაც კონკრეტულად არის გაწერილი დასაბუთებულა თუ საიდან გამაჩნია. კარგი, ბოლო კითხვას დაგიშვა. თქვენ სოციალური მდგომარეობა ახსენეთ და თუ შეგიძლიათ მომიყვანოთ სტატისტიკა, როგორ ზრუნავს თავდაცვის უწყება ჯარის სოციალური მდგომარეობის და ყოფითი პრობლემების მოგვარებაზე? სოციალურ მდგომარეობას, რაც შეეხება, ჩვენ თავიდანვე ვკითხეთ ჩვენს სამხედრო მოსამსახურეებს, თუ რა არის მათთვის პრიორიტეტული, რამდენიმე მიმართულებას გავაკეთეთ აქცენტ და ესეც იყო ხელშეკრულების პრეტენზია თქვენი მისამართით ჯარის სოციალური მდგომარეობის პოლიტიკის შესახებ. მათი მიერ განსაზღვრული პრიორიტეტების თანახმად ჩვენ პირველი რაც გავაკეთეთ, ეს იყო გუშინ წინ გავხსენით სამედიცინო ცენტრი ქუთაისში. თქვენ იცით, რომ არსებობს სამხედრო ჰოსპიტალი აღმოსავლეთ საქართველოში და დღეიდან უკვე ჩვენ გვაქვს ახალი ჰოსპიტალი დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით სამხედრო მოსამსახურეებისთვის, მათი ოჯახის წევრებისთვის. შემდგომი პრიორიტეტი გახლდათ იმ ვალდებულების შესრულება, რასაც ჰქვია ბინებით საკონტრაქტო სამხედრო მოსამსახურეების დაკმაყოფილება, რომელთა წინაშეც სახელმწიფოს ჰქონდა ვალდებულება. ჩვენ ამ ვალდებულებას ხოთაშოს 2013 წლიდან ყოველ წელს თავდაცვის სამინისტრო ასრულებს და ამ პოლიტიკას ვაგრძელებთ. ყოველ წელს გარკვეულ კატეგორიას ვაძლევთ ბინებს, მომავალ წელს 180, წელს 100, მომავალ წელს 180, ხოლო 2020 წელს ვიწყებთ რა ახალი საცხოვრებელი კორპუსების შენებლობას სრულად 728 სამხედრო მოსამსახურეს დავაკმაყოფილებთ ბინით და ასევე ჩვენ ამ წლების განმავლობაში მოუმატეთ, პირველი მატება იყო 2013 წელს, შეხვედრის ასევე ამ ხელისუფლების პირობებში პირველად განისაზღვრა მაღალი კომპენსაცია საერთაშორისო მისიებში და უპოლი ოჯახების დასახმარებლად, რომელიც 100,000 ლარს შეადგენს. ახალი სახელფასო მატება იყო სწორედ ერთი ეტაპი 2013 წელს. ვიწყებთ ახალ ეტაპს, სადაც ჩვენ სწორედ 100-დან 500 ლარის ფარგლებში იმის გათვალისწინებით, თუ რა წოდებრივი მდგომარეობა აქვს სამხედრო მოსამსახურებს, მოუმატებთ სამხედრო მოსამსახურებს ხელფასებს. ძალიან დიდი მადლობა. თავდაცვის მინისტრი ლევან იზორი ეყა ჩვენი სტუმარი და ჩვენს კითხვებს პასუხობდა გადაცემაში რეკლამაზე.